მოკლედ, დღეს iSpace-ისგან გვაქვს საკმაოდ საინტერესო RAM-ები. ეს არის iPad Air 10.5 ინჩი და Apple Pencil. სულ მაინტერესებდა ეს როგორ მუშაობდა და რა იყო და აუცილებლად ნახავ. ესე იგი, ჩვენს ხელთ ჩავარდნილია მესამე თაობის iPad Air, რაც ძალიან მაინტერესებს და მოდი გავხსნათ. ხო, მაგისთვის ვართ რეალურად აქ. Apple-ის პრემიუმ შეფუთვა, რა თქმა უნდა, და ტრადიციისამებრ ყუთის მაღალხარისხიანობის საზომი ეს არის ეს. ესე და iPad-ი, რომელიც არის Wi-Fi ვერსია და არის Silver. სანამ iPad-ზე გადავალ, ნახოთ, ესე იგი, დამტენი USB კაბელი, რა თქმა უნდა, paper. მოდი ვნახოთ ერთხელ. ხო, შეიძლება ვნახოთ ინსტრუქცია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ენაზე, ინგლისური, რუსული, ფრანგული და ასე შემდეგ. ესეც მოდი გვერდზე გადავდოთ, რადგან არ გვინდა ამ ეტაპზე. დამტენი, რაც ყველამ ვიცით, რომელიც იხსნება, იმიტომ რომ ეს მოხსნათ. მიყვარს რა ამ რაღაცების მოხსნა და რა ვქნა, აი მიყვარს. ისი დამტენი და ალბათ ეგ არის სულ. კი. ეს არის სულ. მოდი გადავიდეთ თავარზე. ისე გახსოვთ iPad Pro-s 12.9 ინჩიანის unboxing-ი რო გავაკეთეთ? სხვათა შორის დიდად არ ჩამოვარდება, იმიტომ რომ ზომაში საკმაოდ დიდია, 10.5 ინჩი. მოდი მოვხსნათ ტრადიციისამებრ Apple-ის შეფუთვა, Silver Editions. ეს კონკრეტული მოდელი არის 64 GB-იანი. საკმაოდ თხელია მესამე თაობის iPad-ი და აი პირველი მაგას ვიტყვი, იმიტომ რომ ვიზუალურად ეტყობა. ეს არის, თუ იცით რა არის? ეს არის კლავიატურის ადაპტორი. ესე იგი, შეგიძლიათ ოფიციალურად Apple-დან შეიძინოთ ასევე კლავიატურა, ჩასვათ ის კლავიატურაში და აქციოთ ის ჩვეულებრივ სრულფასოვან ლეპტოპად. როგორია? ძალიან კარგი. მოდი სანამ ჩავთავთ პლუს ვიზუალურად გადავუაროთ კიდევ ერთხელ, ესე იგი, Touch ID, რა თქმა უნდა, აღჭურვილი არის ახალი მოდელი, ამითი მუსიკის მის ამწევ დავწევი, დაბლოკვა გათიშვის ღილაკი და რაც ძალიან ხადაობაა და საინტერესოა და მე ვიცი ალბათ რატომაც, ყურსასმენის ჯეკი ხალხო, ანუ ჩვეულებრივი ყურსასმენის ჯეკი. ჩემი აზრით, ამას პლუსიც აქვს და მინუსიც. მინუსი ის რომ იძახიან რომ ახალ მოდელებს ყველას ის აქვს და რატო სიტყვაზე არა, ჩვეულებრივი iPhone-ის ასე ვთქვათ, პორტი, თუმცა ვინც სასწავლებლად იყენებს სკოლაში, ლეპტოპად იყენებს და ასე შემდეგ, ბევრად პრაქტიკულია რომ ჩვეულებრივი ყურსასმენების დავაერთოთ. და ეს, რა თქმა უნდა, ყველამ იცით. დანარჩენი ჩვეულებრივი ვიზუალი აქვს, ვიზუალურად გარედან. მოდი ჩავწოთ ახლა და ვიბაასოთ. 10.5 ინჩი, 8 მეგაპიქსელი კამერა, მაგრამ ანუ iPad-ში ყოველთვის მომწონდა სკრინი რო დიდია, კამერას რო რთავ, რაღაც მაგარი ხარისხი გონია, იმიტომ რომ დიდი ეკრანია და რაღაც დიდში ხედავ კამერას. Live ფოტოების გადაღების შესაძლებლობა ძალიან კარგია, პანორამა, ვიდეო და ასე შემდეგ. მაგრამ 8 მეგაპიქსელი არის, ანუ კამერისთვის შექმნილი არ არის, თუმცა რისთვისაც არის შექმნილი ძალიან კარგია. ფილმების საყურებლად არის იდეალური, მე ამაში ვხედავ ხოლმე მის გამოყენებას, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ხარისხის ეკრანი აქვს და დიდი გარჩევადობა ძალიან კარგია ზოგადად ფილმებისთვის და არა მარტო გრაფიკული სამუშაოებისთვის, რასაც შეიძლება iPad-ი იყოს და ნუ სასწავლებლად. ეს ჩემი აზრით არის ცალკე სფერო, სადაც გადავდივართ აი ამ ჯიგარზე. რა თქმა უნდა, ამ iPad-ს, ახალ iPad-ს და ახალ iPad-ებს ზოგადად აქვთ Apple Pencil-ის support-ი, ხარდაჭერა და ზოგადად iPad-ების გამოყენების დიდი სპექტრი მგონია სკოლა, შემეცნება, სწავლა და ასე შემდეგ. ამ თემაზე ზოგადად ცალკე ვიდეოს აუცილებლად გადავიღებ, თუ პრაქტიკაში რაში შეიძლება გამოიყენო iPad-ი გარდა ფილმის ყურებისა, მაგრამ მე მაინტერესებს აი ეს Apple Pencil. რა თქმა უნდა, მოყვება აი ესეთი ახალი თავი და ჯეკის ხარე კიდევაც. საინტერესოა. სადაც ესე ვთქვათ ერთდება დასატენად. ესე იგი, არასდროს არ მქონია და ცოტა ჩაინიკივით უყურებ ამ ყველაფერს, მაგრამ ძალიან კარგი რამე ჩანს. ესე ვაერთებთ. Pair, ვაკავშირებთ. მოკლედ, Apple Pencil-ის გამოყენების სპექტრი ძალიან დიდია, რომელსაც
არ ვიცნობ და მე პირადად გამოყენებაში გავეცნობი და აუცილებლად გაგიზიარებთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც კლავიატურა არის ძალიან პრაქტიკული იდეაში რაღაცეებში, ისე აი ეს რამე. იმიტომ რომ შეგიძლია ხატო, გრაფიკულად იმუშაო და ასე შემდეგ. თან ძალიან ზუსტად. მოდი დავხატოთ რამე საინტერესო, მაგალითად აი ეს GD და გონი ოდნავ გავს. ძალიან პრაქტიკულია. სხვადასხვა რეჟიმებს ალბათ გამოვიყენებთ, ესე ვთქვათ, iPad-ზე, იმიტომ რომ iPad-ზე და Apple Pencil-ზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს, მართლა პირობას ვდებ აგერ ძმაო ხელმოწერაც. აგერ ჩემი ხელმოწერა. ესე იგი, რაც შეეხება ადგილს, თუ სად უნდა შეიძინოთ Apple-ის ოფიციალური პროდუქცია საქართველოში, ოფიციალური გარანტიით, ეს არის საქართველოში Apple-ის პრემიუმ რესელერი iSpace-ი. შესაბამისად, მე პირადად გირჩევთ, რომ გარანტიის გარეშე ძვირიანი პროდუქცია, განსაკუთრებით Apple-ი არ შეიძინოთ. ოკეი, მოკლედ სულ ეს იყო, რა ვიცი, ჩემი აზრით, საკმაოდ ისეთი პრაქტიკული და გამოყენებადი ნივთია. სახლში, ყველა სახლში უნდა იყოს ერთი iPad-ი. ეს არის აი როგორც კანონი, ისე დაჟე iPhone-ზე მეტად, ჩემი აზრით, ოჯახში უნდა იყოს iPad-ი სხვადასხვა მიზეზების გამო. დროებით